კითხვას სვავს, რომ რატო ვერ ახერხებს ადამიანი შინაგან მდუმარებას, მრავალი რატო ვერ ახერხებს? ანუ ქაოსი რატო აქვს თავში? სულ რაღაც სისულელეებზე რატო ფიქრობს? წარსულზე და მომავალზე რატო ოცნებობს? რატო ვერ ახერხებს ვნებებისაგან და გულის სიტყვებისაგან თავისუფალი იყოს? პასუხი ესეთია: სულის სიღრმეში დამარხული ვნებები არ ინკურნებიან ხორციელი ღვაწლით. სულის სიღრმეში ვნებები აქვს დამარხული. წარსულზეც და მომავალზეც რო ოცნებობს, იქ ისეთ რაღაცებზე ფიქრობს, რაც მას ენატრება, რაც მას უყვარს, სადაც მას სიამოვნება განუცდია. ან შეიძლება ღმერთზე მინდობა არ აქვს და შიშები აქვს, კომპლექსები აქვს, გესმით? ესეც ბოროტებაა. ან წარსულზე რაღაც ჩადენილი აქვს და იმაზე ნერვიულობს, თქვა და განიცდის, ესეც ღმერთი ღვთისადმი უნდობლობაა. ანუ ყოველთვის, როდესაც აი ის რაც გითხარით, ის თუ არ არის და სხვა ნებისმიერი არის გამოწვეული იქიდან, რომ რაღაც სიამოვნებები გახსოვს ან გინდა და ამაზე ფიქრობ, ან კიდე რაღაცა ტკივილები და ბოროტება იყო შენ ცხოვრებაში და ცოდვა იყო და რაღაც ცუდი ხდებოდა და ის გაშინებს, ის გდგუნავს და ანუ ღმერთის იმედი არა გაქვს. ნებისმიერ შემთხვევაში ეს არასწორია. და ეს არის ურწმუნოების ვნებები და ვნებები ჰედონიზმიდან, ანუ ხორციელი მიდრეკილებებიდან გამომდინარე, ან ეგოიზმიდან და პატივმოყვარეობიდან, ვიღაცამ შეურაცხყოფა, შურისძიების მრისხანებით ხარ აღსილი და ასე შემდეგ. ანუ ეს ვნებები შენში არის სიღრმეში. დღის განმავლობაში არ გაწუხებს, როგორც კი განმარტოვდები, მოეშვები, იმ წამსვე წამოვლენ, ან ლოცვის დროს წამოვლენ და იწყებენ შენს ესე იგი ტანჯვას. და ეს ვნებები არ განიკურნებიან ხორციელი ღვაწლით, უბრალოდ გარეგანი ღვაწლით, შინაგანი ცხოვრების გარეშე..